Elhamdülillah, as-salatu ve-selamu ala Resulillah. Bogi sarmebi, kuelas, uzenaresi Allahis, salami, rahmeti, misi baraka, armoklebudu. Tesaris, hutşabati, vagzelet, tradiciurat, kuen hutşabatebiz, gagvetileps, res islamis pikhis, meore gagvetiliz. Dan mihilavt, inşallah, sina gagvetilze, misaubret, abdesis parzebze. Da აღნიშნეთ რომ აბდესის ფარზები არის სახის დაბანა, კლავების დაბანა, ფეხების დაბანა და თავზე მესის გაკეთება. დღეს ინშაალლა ამ ოთხს განვიხილავთ დეტალურად, თუ რა იგულისხმება დაბანაში, როგორ, რა ფორმით, რამდენად უნდა მოხდეს მისი დაბანა. პირველი არის სახის დაბანა. აბდესაღების დროს ჩვენ პირველად ხელის მტევნებს ვიბანთ. Tumca es sunnetia. Arzi aris mtlianat klavis idaqvebis chatulis dabana, romelsats sakhis dabanis shemdeg viban. Amiton pirveli farzi abdesis farzebidan pirveli farzi iqeba sakhis dabana. Zogadat islamis fikhshi dabana tslis romelime organoze gadavlebas gulismobs. Kholo meshi Sveli helis mosmas. Mesuiso, akedan gamondinare. Gadmotsemebis tanakhmat, organo dabanilad rom chaitvalos, masze tslis gadavleba da tsmetebis chamogra autsilebeli piroba aris. Anu dabanilad rom chaitvalos, tsali imdeni unda gadavivlot organoze tvat kheli ikneba tu pekhi. Ansakhe რომ ის წყალი მასზე იმ ორგანოზე კი არ უნდა დარჩეს, იმდენად ცოტა კი არ უნდა იყოს. ქვემოთ უნდა ჩამოიღვაროს. წლის გადავლების გარეშე აბდესის აღება არ შეიძლება. ანუ წლის გადავლების გარეშე რა იგულისხმება სველი ხელით რომ შევისრისოთ თქვა ეს ორგანოები წლის ამ ორგანოებზე მისმის გარეშე. აბდესი აბდესად არ ჩაიგდება. თოვლითა და ყინულით რომ მაგალითად თოვლით რომ შევეცადოთ აბდესის აღება მაშინ რა მოხდება თოვლის ან ყინულის აბდესის ორგანოებზე მოსმის შემთხვევაში თუ კი ორი ან მეტი წმეთი წყალი ჩამოიღრება ორგანოებიდან ამ შემთხვევაში იჯმას თანახმად ასეთი აღებული აბდესი დასაშვებია ანუ თოვლს ყინულს როდესაც შეუძლია ვისვამ და მინიმუმ ორი წვეთი მაინც გადმოიღება ან შეიძლება უფრო მეტიც ამ ორგანოებიდან ეს იმას ისაც რომ ფლად გაყინული არ არის ღვებადია და სხეულზე მოსმის დროს ის იმდენად ღვება რომ მას უკვე ანუ დინება აქვს დისის უკვე და იღვრება იმ დონეზე არის უკვე ღვების პროცესშია ამ შემთხვევაში ასეთ სიტუაციაში აბდესის აღება იჯმას თანახმად არის დასაშვები. იჯმა რას გულისხმობს? წავლულთა ერთიან აზს. ნახეთ ახლა აეთში ალლაჰი სუბჰანაჰუ ვეთაალა ბძანებს რომ დაიბანეთო. მაგრამ დაბანვასთან დაკავშირებით რამდენიმეი კითხვა შეიძლება გაჩნდეს, რომლებიც დაკონკრეტებული არ არის არც ყურანში და არც სუნნეთში. თქვათ აი მაგალითად ყინულით, ფოვლით რომ ავიღოთ ცოტა წყალი რომ დავისხათ იმდენი რომ ორგანოს სლივს მისწდეს ან სველი ხელი რომ მოვისვათ ასეთი დაბანილი ჩაგვეთვლება თუ არა ეს ყველაფერი არის ის საკითხები რომლებიც ალიმებმა მსჯელობის შედეგად მიიღეს მსჯელობის შედეგად გადაწყვეტეს რადგანაც ესენი ყურანში სუნნეთში არ არის ახედან გამომდინარე ამ მსჯელობისას ზოგმა ერთი შედეგი მიიღო ზოგმა მეორე შედეგი მიიღო ამ გაკვეთილების განხილვისას ამათ მაგალითებს ძალიან ბევრს გადავეყრებით და აქედან უფრო კარგად მივხვდებით რატომ არის სხვადასხვანაირი მეზებები. ხოლო რა ვთქვით რომ იჯმას თანახმად ასეთი აღებული აბდესი არის მიღებული. თუ კი აღნიშნული რაოდენობით წმეთები არ წარმოიქმნება აბუ ჰანიფასა და იმამ მუჰამმედის მიხედვით ასეთი აბდესი არ შეიძლება. რადგანაც ეს უკვე დაბანილში კი აღარ იმდენად გაყინულია თოვლი რომ არ იღურება წვეთება
ანტინული. ეს უკვე დაბანიაში აღარ შედის, ეს შეიძლება ჩაიქოლოს მესად, მოსმა. მაგრამ დასაბან ორგანოებზე მესი არ შეიძლება. სახის საზღვრები. ალაი სუბჰანაჰუ ვა თაალა ბძანებს რომ სახე დაიბანეთო, მაგრამ სახე სადამდე მოიცავს სახის საზღვრები სადამდეა, სადამდე არის ამის დაბანა აუცილებელი. გამოცემებში სახის საზღვრები დაკონკრეტებული არ არის, ანუ ჰადისებში, ყურანში, აიეთებში და ასე შემდეგ. თუმცა ისლამის სწავლულთა უმრავლესობის განმარტების თანახმად სახის საზღვრები არის ვერტიკალურად შუბლის ზედა ნაწილიდან იწყება, სადაც თმა ამოდის, სადაც თმა უკვე იწყება, ეს არის უკვე საზღვარი. იმის ზევი თავია, იმის ქვემოთ სახეა. ვერტიკალურად შუბლის ზედა ნაწილიდან ნიკაპის ქვედა ნაწილამდე. ჰორიზონტალურად ერთი ყურის ბიბილოდან მეორე ყურის ბიბილოს. აი ეს მონაკვეთი ითვლება სახეთ და ამ მონაკვეთის დაბანა აუცილებელია. მარტო ასე წინა ნაწილზე ვთქვათ, ასეთნაირად წლის მოსმა აბდეზისთვის საკმარისი არ არის, თუ კი ასეთნაირად მთლიანად არ დაიბანს ადამიანი. ნახე, კაცი აივსებს პეშში წყალს, ასეთნაირად მოისვამს და იტყვის, რომ მე პირი დავიბანეო. თუმცა ასეთი აბდეზისთვის საკმარისი არ იქნება. თუ კი ადამიანს სხვა თმა გაცვენილი აქვს და შეიძლება მისი თმა იწყებოდეს თავის ზუდიდან, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მან იქამდე უნდა დაიბანოს. საზღვარი მაინც უცვლელია. ნორმალურად, სტანდარტულად ადამიანს საიდანაც თმა ამოსდის, იქამდე. ეს არის სახის საზღვარი და მხოლოდ იქამდე არის სახის დაბანა საჭირო. კიდევ ერთი საკითხი. თმა აქვს ადამიანს, მაგრამ ეს თმა წინ არის ქოჩორის სახით გადმოსული, გადმოვარცხნილი და სახის საზღვრებში შედის. სამი სწავლულები ამბობენ, რომ რაც სახის საზღვრებში შედის, იმის დაბანვაც, ანუ დაბანის დროს იმ ქოჩორზე ძველი ხელის მოსმა, როგორც სახეზე, იმ სახესთან ერთად იმის მიყოლებაც არის საჭირო და აუცილებელი, რომ აბდესი აბდესად ჩაეფორმოს. ასევე საკითხი, თვალების შიგნითა ნაწილი შედის თუ არა სახეში? არა. თვალის დახუჭულ მდგომარეობაში რასაც ხედავ, რაც გარედან მოჩანს, ეს არის გარეთა ნაწილი. შიგნითა ნაწილი შიდა ორგანოებად ითვლება, რომლის დაბანას, ანუ თვალის კაკლებზე სისხლის წლის მიწდენა არ არის აუცილებელი. ახლა ჩნდება ასეთი შეკითხვა, რომ ზოგიერთ ადამიანს თქვა, ან თვალზე პრობლემა აქვს, ან ახალნაძინი ად არის, იცის ძვირბლები. ეს ამის ხოლის შემთხვევაში აიღო ამ ადამიანმა აბდესი? ამის მოცილების გარეშე ეს აბდესი მიღებული იქნება თუ არა მისთვის? ნორმალურ სიტუაციაში ადამიანი ამას მოიწმენს, მოიწესრიგებს თავს და ისე აიღებს აბდეს. მაგრამ არის შემთხვევა, ნამძინარევია, მოხუცია, ვერ ხედავს და ასე შემდეგ. და შეიძლება აიღო აბდესი, ილოცა შემდგომ დააკვირდა, რომ ბრილი აქვს. მისი აბდესი მიღებულად ითვლება თუ არა? ამის დადგენაც ჭირდება, თორემ ნორმალურ სიტუაციაში ადამიანმა რა თქმა უნდა თავი უნდა მოიწესრიგოს. ნახეთ ახლა სწავლულები რას ამბობენ, რომ თუ იმდენად ცოტა არის, რომ თვალის დახუჭვის შემთხვევაში არ ჩანს, ეს ითვლება, რომ თვალის შიდა ნაწილშია. თვალის შიდა ნაწილის დაბანა აუცილებლობას არ წარმოადგენს. მაგრამ თვალის დახუჭვის შემთხვევაში თუ გარედან ჩანს, ეს იმას ნიშნავს, რომ გარეთა, თვალის გარეთა ნაწილზეა მოდებული და მის ქვეშ წყალმა არ მისცურა. აბანას თავიდან უნდა იღოს აბდესი. თუ კი ასეთმა აბდესი აიღო ასეთ მდგომარეობაში და არ დაკვირდა, სწორედ ამისთვის ჭირდება ეს. ასევე სახის დაბანისას თუ ჩები, რამდენი უნდა დაიბანოს და სადამდე? ეს არის უჩის საზღვარი, სადაც კანი, ჩვეულებრივი სახის კანია, თუ ეს
მონაკვეთიც. თუ კიდევ უფრო ღმა პირში გამოვლება წლისა სუნნეთია ვიცი. აღვთქვათ რომ ზათი ისე და პირში წალი უნდა გამოვიბლოთ და ამიტომ რა აუცილებელია. ნახეთ, ჩვეულებრივ მდგომარეობაში ადამიანი რომელსაც პირს დახურავს, რაც გარედან მოჩანს, იმის დაბანა აუცილებელია. ასე არ უნდა გააკეთოთ. ჩვეულებრივ სტანდარტულად პირს დახურავს, რამდენიც მოჩანს გარედან, იმის დაბანვა არის აუცილებელი. ასევე სახის მონაკვეთი, როდესაც მოუხაზეთ პურის ბიბილოები და ნიკაპის ქვემოთ, აქ შედის თქვათ ეს საფეთქელთან არსებული თმიანი მონაკვეთი და ეს ბაკები და ასე შემდეგ, რომელიც სახეში შედის და იქაც წლიანი ხელის მოსმა არის საჭირო. წარბების ულვაშისა და წვერის დაბანა. ნახეთ ახლა რა ხდება. სახის დაბანის დროს წარბებთან, ულვაშებთან და წვერთან ხელით უნდა შეისრისოს. დაბანის დროს ადამიანმა წვერი ხელი მოისვას და ასე შემდეგ. მაგრამ თუ კი ხშირწვერიანი არის, მას არ ევალდებულება, რომ ამ წვერის ქვემოთ კანის ქვეშა ნაწილის დასველება. არამედ წვერი ხელით რაც დასველდება, ეს საკმარისია წვერი ხელის მოსრესი. რადგანაც ეს უკვე იგივე არის, როგორც რომ თქვა ხელზე თქვა სახლებით ქონდეს ან რაღაცა, იმის ქვეშა ნაწილის დაბანი აუცილებლობა ხომ არ გაქვს? იგივენაირად. მაგრამ თუ კი წვერით ხელია, გარედან შეხედვით კანის ზედაპირი მოჩანს, მაშინ იმდან იმდენად უნდა იმასთან, რომ წყალის სახის კანზე, კანის ზედაპირზე მიწვდენა წყლისა აუცილებელია. რაჩა კიდევ ერთი საკითხი. ადამიან ზოგს აქვს ძალიან საკმაოდ გრძელი წვერი. ამდენი სასახებისა მთელი წვერი უნდა დაიბანოს? არა. ნახეთ ახლა სწავლულები რას ამბობენ, რომ სახის საზღვრები სადამდეა ნიკაპის ქვედა ნაწილი. სახის საზღვრებში რაც შედის იმას დაისველებს, იმის ქვემოთ რაც არის იმის გარეთ სახის საზღვრებს რაც ცდება, იმის დაბანის ვალდებულება მას არ აკისრია. ამიტომ აქ ძირებში ძირების დასველება არის საჭირო და აუცილებელი. თქვათ იქ თუ სველ ხელს ჩამოისვამთ, ეს პრობლემა არ არის, მაგრამ აეთში ნათქვამია, რომ სახე დაიბანეთ სახეებიო. ეს გრძელი წვერი სახეს ცდება. ამიტომ იქ ბოლომდე დაბანა არ არის აუცილებელი. ცდება კიდევ ერთი ასეთი შეკითხვა, რომ აბდესის აღების შემდეგ თქვათ კაცმა წვერზე ცოტა რაღაცა შეიკრიჭა, ან წარბებზე, ან ფრჩხილები დაიჭრა. საჭიროა თუ არა აბდესის დაახლება? არ არის საჭირო აბდესის დაახლება, ეს აბდეს არ მოსულს. მაგრამ თუ კი წვერი შეიკრიჭა, ან წარბი და ასე შემდეგ, ან ულვაში დაიდაბლა, მან წვერი ხელით ის ადგილები რომ მოიწმინდოს, ეს ჰიგიენისთვის არის კარგი, რომ თუ რამე დარჩენილი არის, ესენი რომ მოიწმინდოს. ამგვარად დავასრულებთ სახის განხილვა.